მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის GT Channel-ი. Დღეს გთავაზობთ ამომანათის მესამე ნაწილს, ხოლო ამომანათში არის ჭკვიანი სამაჯურები. ისინი ყველა ამოვიღოთ. Როგორც ხედავთ, მეტი არაფერი არ არის ამომანათში, შეგვიძლია გადავდოთ. Ალბათ მიხვდით, აქ არის Xiaomi-ის ფირმის ორი ცალი ჭკვიანი სამაჯური და ასევე ამ სამაჯურის ერთ-ერთი სერიოზული კონკურენტი i5. მოკლედ ჯერ დროებით ეს გადავდოთ. ანუ ეს ორივე გადავდოთ, რადგან ერთი და იგივეა, ანუ ამ ორივეში არის Xiaomi Mi Band 1S-ი. Ну, დროებით ესენი გადავდოთ. Თუ ჩემს არხს თვალს ადევნებთ, ნახავდით აი ისე Xiaomi-ის ფირმის სამაჯურს. ეს სამაჯური არის Mi Band 2 ვერსია, ხოლო აი ამ ყუთში არის 1S ვერსია. განსხვავება მხოლოდ ერთადერთია, ამ სამაჯურს მოყვება გულის პულსის სენსორი, ხოლო ამას, როგორც ხედავთ, არა აქვს პულსის სენსორი. უახლოეს მომავალში მინდა გითხრათ, რომ ამ სამაჯურის სრული რევიუ იქნება 4 თვის გამოყენების შემდეგ, აუცილებლად დაელოდეთ ვიდეო იქნება. ეხლა რაც შეეხება თვითონ ამ სამაჯურს, მოდით ვიზუალურად შევხედოთ პირველ რიგში. Ну, უკანა მხარეს კომპლექტაციის მონაცემები როგორც ხედავთ, შეგიძლიათ წაიკითხოთ, მაგრამ როგორც ყოველთვის ყველაფერი ჩინურ ენაზეა ძირითადად. Როგორც ხედავთ, ქარხნულ პარკშია. Მოდით ეს პარკი გავხსნათ. ესეც ასე. ეს შეგვიძლია დროებით გადავდოთ. Ამოიღოთ ეს, ცოტა რთულად ამოსაღებია. Საკმაოდ კარგი ხარისხის ყუთებში აგზავნიან, კიდევ ერთხელ მეორებ Xiaomi-ის ყველა პროდუქციას. აი ესე ამოვიღოთ. როგორც ხედავთ, ეგ პარალონის დარბილებაა. დაზიანდეს ეს პარკიც, გადავდოთ, ხუთი ძროებით გადავდოთ. აი როგორც ხედავთ, სტანდარტული შეფუთვა, ესეც სენსორი. ამოვიღოთ ეს სენსორი. აი მეგობრებო, ესეც 1S. როგორც ხედავთ, განსხვავებას ბარეღამ გაჩვენებთ. აი შეგიძლიათ შეხედოთ, უფრო ახლოს მოვიტან შემდგომში, მანამდე კომპლექტაცია ვნახოთ ბარე. როგორც ყოველთვის, ჩვეულებრივი სტანდარტული Xiaomi-ის ფირმის სამაჯური, ნუ არაფრით არ განსხვავდება, როგორც ხედავთ. ჩვეულებრივი სტანდარტული შესაკრავი ღილით. არაფერი არ შევცვლიათ, როგორც ხედავთ, ძველი სამაჯურია, ძველი ვერსიების სამაჯური, უბრალოდ ერთადერთი სენსორია შეცვლილი. კომპლექტაციაში, რა თქმა უნდა, მოყვება მაკულატურა ჩინურ ენაზე, რასაც არ ამგონია რაიმეში გამოგვადგეს, და ასევე უნდა მოყვებოდეს დამტენი USB დამტენი, აი როგორც ხედავთ, მაგრამ ერთადერთი ის არის განსხვავება, რომ მალთული არის განსხვავებული Mi Band 2-ის ვერსიასთან შედარებით. Ну, როგორც მოგეხსენებათ, დატენვის პროცესია აი ესე უნდა შევაერთოთ ამ დამტენ მოწყობილობაზე. აი ესე გამოიყურება ორივე სენსორი ახლოდან, როგორც ხედავთ, თითქმის იდენტურებია. მარცხენა მხარეს არის Mi Band 2, ხოლო ეს არის 1S-ი. გვერდებზე შეგიძლიათ ნახოთ, თუ როგორ გამოიყურება. ასევე ქვედა მხარეს შეგიძლიათ ნახოთ, ეს არის Mi Band 2, ეს არის 1S-ი, როგორც ხედავთ, გულის პულსის სენსორი აი ამ ადგილას არის. შეგიძლიათ ნახოთ აი აქ წარწერაც. შეაფასოთ. თითქმის დიზაინში არ განსხვავებულა, მცირე სხვაობაა თუ შევადარებთ. აი როგორც ხედავთ, მის განსხვავება არ არის ამ ორ სენსორ შორის. ისევ ის იმწონის ელემენტი მოყვება 55 მილიამპერის საათში. თითქმის განსხვავება არ არის არანაირი. ძლებს დაახლოებით 1 დატენვით 20-დან 30 დღემდე. აქვს ძალიან ბევრი ფუნქცია. მაღვიძარის ფუნქცია, ძილის კონტროლის რეჟიმი, ну ამ შემთხვევაში ამ სენსორს მოყვება, როგორც კი წაღან გითხარით, გულის პულსის სენსორი, ასევე წყალგაუმტარია,
და ასე შემდეგში თუ რაიმე კითხვა გექნებათ ამ სამაჯურთან დაკავშირებით შეგიძლიათ მომწეროთ, აუცილებლად კი პასუხებთ. რაც შეეხება თვითონ სამაჯურს, სამაჯურია ესე გამოიყურება, ну არაფერი განსხვავება ვიდეოს Mi Band 2-ის unboxing-ის ვიდეოს ნახავთ ვიდეოს ქვემოთ აღწერაში. Ну, რა შემიძლია ამაზე გითხრათ, საკმაოდ ხარისხიანი სამაჯურებია, თუ გსურთ შეიძინოთ მსგავსი სამაჯურები, პრობლემოდ გირჩევთ, რადგან ძალიან კარგი ხარისხის პროდუქტს ამზადებს Xiaomi. Მოდით მეგობრებო, ეს გადავდოთ და ნახოთ მეორე სამაჯურიც. აი ესეც მეორე სამაჯური. ეს არის ერთ-ერთი სერიოზული კონკურენტი Xiaomi's ფირმის სამაჯურის. როგორც ხედავთ, შეფუთვა გამოიყურება აი ესე. როგორც შეგიძლიათ დააყენოთ ამ სამაჯურისთვის პროგრამა როგორც Android-ზე, ასევე iOS-ზე. რაც შეეხება ფუნქციონალს, უკან ამხარეს ნათლად ჩანს ყველაფერი, როგორც ხედავთ ინგლისურად წერია ყველაფერი. Модит ყველა განвихილოთ საცალკე. Პირველი ნაბიჯების მთლელი სენსორი, კალორიების შესაბამისად კალორიების მთლელი, ასევე მაღვიძარა, ასევე როდესაც როგორც მოგეხსენებათ ამ სამაჯურს აქვს ეკრანი, ამ ეკრანზე თუ ტელეფონზე დაკავშირებული ხართ ჩნდება შეტყობინება, ვის გამო მოვიდა და მცირე ტექსტი, ასევე როდესაც ტელეფონზე შემოდის ზარი, ეს სამაჯური იწყებს ვიბრაციას, აქვს touch ეკრანი, ამას შემდგომში ვნახავთ, აქვს ასევე ძილის კონტროლის რეჟიმი, აქვს ასევე USB პორტით დატანის საშუალება და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი ფუნქცია აქვს. Ну ам QR კოდებით შეგიძლიათ პროგრამები ჩამოიწეროთ, როგორც Android-ის შემთხვევაში, ასევე iOS-ის შემთხვევაში. Модит თვითონ სამაჯური ამოვიღოთ. Მეტი არაფერი არ არის. ეს არის მანუალი. Ну შეგიძლიათ ნახოთ, უფრო კარგად გავაწოლე ფოკუს. აი ესე გამოიყურება ეს მანუალი. Როგორც ხედავთ, ინგლისურ ენაზეა. იმისათვის რომ ვიმუშაოთ ამ სამაჯურთან, აუცილებელია სპეციალური პროგრამის დაყენება. Როგორც ხედავთ, აქეთ ამხარეს ჩინურია, ეს აღარ გჭირდება, შეგვიძლია დავდოთ. აი მეგობრებო, ესე გამოიყურება ეს სამაჯურიც. ვეცდები უფრო ახლოს მოვიტანო კადრი და ახლოდან გაჩვენოთ ეს ყველაფერი. აი ესე გამოიყურება ეს სამაჯური ახლოდან. ვიზუალურად შეგიძლიათ დაათვალიეროთ. აი ესე. როგორც ხედავთ, Xiaomi-სთან შედარებით განსხვავებული შესაკრავი აქვს. ეს არის პლასმასი და ორი Xiaomi-ს, როგორც ვთქვით, ერთი სამაგრი აქვს, ხოლო აი ამას აქვს ორი სამაგრი ღილაკი. ну ხარისხი თქვენ თვითონ შეგიძლიათ შეაფასოთ. არის სასიამოვნო ხელში, ხელისთვის სასიამოვნო soft touch-ის მაგვარი, სილიკონისგან დამზადებული ეს მასალა. უკან ამხარეს როგორც ხედავთ, აი ესე გამოიყურება. რაც შეეხება თვითონ სენსორს, სენსორი აი ესე ამოდის. აი ეს შეგიძლიათ ამოიღოთ. აი როგორც ხედავთ, სამაჯურისგან ამოიღოთ სრულად და აი ამ ადგილის საშუალებით შეგიძლიათ დატენოთ ამ ჭკვიანი სამაჯურის ელემენტი. როგორც მოიხსნება, Xiaomi-ს ცალკე უნდა სპეციალური გადამყვანი, რაც შესაბამისად ამის დიდი პლუსია. რაც შეეხება ჩართვას, ну უბრალოდ ვაწვევით, როგორც ვიცი, აი როგორც ხედავთ, ჩაირთო, ეხლა ზევიდან გადაკრულია სპეციალური ლენტა. არ მოხსნი ამას. აი როგორც ხედავთ, ჩანს საათი, რომელი საათია, აქვს ასევე თარიღის საშუალება გვაქვს, რომ თარიღიც ნახოთ. არის ძილის კონტროლი, გათიშვა, ნაბიჯები და ასე შემდეგ. მოგლეთ მეგობრებო, საკმაოდ საინტერესო სენსორია. აქვს ძალიან ბევრი პლუსი Xiaomi-სთან შედარებით, ასევე მინუსებიც Xiaomi-სთან შედარებით. ერთ-ერთი მთავარი პლუსი ის არის, რომ აქვს ეკრანი,
და გარდა ამისა ის რომ შეგიძლიათ ნებისმიერ ადგილას დატენოთ უპრობლემოდ, რადგან სპეციალური პორტი მოყვება, სპეციალური ადგილი მოყვება Xiaomi-სთან შედარებით, რადგან Xiaomi-ს დასატენად აუცილებელია სპეციალური გადამყვანი, როგორც გაჩვენეთ ვიდეოს დასაწყისში. Ჩემის აზრით ერთ-ერთი დიდი მინუსი ალბათ იქნება ის, რომ არ ვიცი რამდენად კომფორტული იქნება ამ სამაჯურის ტარება ძილის დროს, რადგან საკმაოდ თითქოს სქელი ჩანს და უფრო მძიმე ვიდრე Xiaomi. ეს ჩემი პირადი აზრია. Თითქმის ფუნქციონალი, როგორც გითხარით, ერთი და იგივეა ორივე სამაჯურის. ორივეს აქვს მაღვიძარაც, აქვს ზარის შემოსვლის კონტროლის ფუნქცია, არის წყალგაუმტარი ელემენტიც, ნუ კარგი ხარისხის აქვს და შესაბამისად დიდი ხანიძლებს, ნუ Xiaomi-ს რა თქმა უნდა უფრო მეტი, რადგან ამას ეკრანი აქვს და უფრო მეტი ენერგია ჭირდება. მეტი რა შემიძლია გითხრათ, თუ რაიმე კითხვები გექნებათ, შეგიძლიათ დაწეროთ კომენტარებში, ასევე შეგიძლიათ მომწეროთ Facebook გვერდზე, რომლის მულიც აღწერაში იქნება. აუცილებლად გიპასუხებთ. მოკლედ, მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო. დიდი მადლობა, რომ გვიყურებთ. კარგად ჩანდებოდეთ.